არსებობს ეგეთი ტერმინი, გამოთქვა პოტიომკინის სოფელი. აი პოტიომკინის სოფლის თვალსაჩინო ნიმუშია დღევანდელი მესხიშვილის თეატრის დღევანდელი გამოთქვა. აქეც აიდაც მსახიობებმა უნდა გამოიცვალონ, უნდა ჩაიცვან, ის არის ხელახლა გასაკეთებელი. იქ არ შეიძლება დაკეტილია. თან წყალი არ არის გაკეთებული, შენ შემოგდები, იქ მაპატია ტუალეტი და ეს რო გააკეთეს, ტუალეტი აგერ ჩამოდიან, ა ერთი ტუალეტია დარჩენილი, ქალების და აქედან შესასვლელი. ტუალეტი და ისინი როა გაკეთებული, არ წყალი არ არის, შენ შემოგდები, შენ რაღაცა ქნა, ხო აქვს ოთახი არ არის გაკეთებული, ერთი გარდიროფის ოთახი და ყრია ამდენი ძვირადღირებული, ისინი წვიმა ჩამოდიოდა აქეთკენ, რა ქვია, სადაც ეს იყო და ძირცხრია ეს. ვინდა ეძებ, შენ შემოგებდა. ის მხოლოდ და მხოლოდ პიარზე იყო, ის რა ქვია და სააკაშვილი რომ მოვიდა, ერთი არ უხსენებია თეატრთან დაკავშირებით, რომ გაიხსნა თეატრი. გარედან თეატრი, მართლაც ეს ქვები, თეატრის ქვა იყო სოკო გაჩენილი, ავადმყოფი უკვე. პერანგი კონდა თეატრი. ეს მართლაც დამუშავდა ხარისხიანად, როგორც ამბობენ. შენ კონკრეტულად გადარჩა ეს გარე პერანგი, ქვის პერანგი თეატრის. ძალიან ხარისხიანად შეიძლება ითქვას, რომ გაკეთდა, შეიძინეს ხარისხიანი აპარატურა, განათებისა და ხმის აპარატურა, თანამედროვე. ალბათ სოფლის საუკეთესო არა, მაგრამ ერთ-ერთი საუკეთესო. აი ეს არის ორი დიდი პლუსი, მე რამდენადაც ვიცი. აი ბრემონტის დანარჩენი ყველაფერი იყო გაკეთებული ნაჩქარევად, ზედაპირულად და მხოლოდ საჩვენებლად. გაკეთებულია სამუშაოები, მაგრამ ბევრი არის უხარისხო და არის ძალიან ბევრი დარჩენილი კიდევაც სამუშაო. დარჩენილი სახეობის ოთახები, ჩვენი საგრიმიროები, სახეობის საპირფაროშო ქვია მას. დარჩენილია მესამე სართული ზემოთ, დარჩენილია მეოთხე ზემოთ, სადაც გარდერობია ჩვენი, ინახება ტანსაცმელი მსახიობების. და ეცით რა არის, რაც არის გააკეთებული, ჯერ აი დავუშვათ პირველ სართულზე არის საგრიმიორო გააკეთებული, ხო? მაგრამ ის არ აი შიგნით ტუალეტი, წყალი, ის რაც არის აბაზანა, არა ისა დუშკაბინები, თუ როგორც აა ქართულად არ ვიცი რა ქვია, დუშკაბინები, ესენი ჯერ არ ფუნქციონირებს. წყალი არ არის, ან ნუ არ არის რა სამუშაოში. არის ჭერი, რომელიც გაკეთებულია, ჩამონგრეულია, არის კარები, რომელიც არიკეტება, არის, ნუ არ ვიცი რა. ესე უხარისხო გაკეთებული რო გითხრათ რა. აი საჩვენებლად ერთი დღისთვის და დამთავრდა რა. არც არაფერზე ხელი არ მოწერილი. ჩვენ არ ჩაგვიბარებია ის, რაც ჩვენ არ მოგწონს. და რაც უხარისხოა და ამას ჩვენი თქმაც არ ჭირდება. აი განცხადება გააკეთოს თეატრმა, ეს უხარისხო არის. აი ნებისმიერი ადამიანი რომ მოვა, ეს არ არის ხელოვნების ნიმუში. რაც ეხლა დავწერო, ვიღაცას თავისი გემოვნებით ან მოეწონოს, ან მოეწონოს. არ მოეწონს ეს გემოვნებაზე. ეს იმდენად თვალნათელი ეს ყველაფერი, ხო? ამას არ ჭირდება არც განცხადება, არც არაფერი. თითოეული ადამიანი რომ მომიდეს და რომ ნახოს, ჩვენი განცხადება ეს არის, ჩვენ ხელმოწერა არ აგვაქვს და არ ჩაგვიგებს. თეატრის რეაბილიტაციის პროცესის განზე ორი თვით ადრე გადავდექიმე. დიახ. მე ის თანამდებობიდან ზუსტად ვერ გეთვალთ ინფორმაციას. ჩემი ინფორმაციით, მე მგონი სამუშაოების უმეტესი ნაწილი ჩაბარებული უნდა იყოს, დარჩა რამოდენიმე დეტალი, რომლის შემდეგაც უკვე მოქმედი ქალაქის მერი მიღება ჩაბარების აქტს მოაწერს ხელს და თეატრის კოლექტივი. აი ამ ინფორმაციას რომ ამ თქვენ არ მოგიწერიათ ჩაბარებაზე ხელი? არა, ჩვენ დროს არ ყოფილა მიღება ჩაბარების აქტს ვერ მოაწერთ ხელს. ჩემი მე რა თქვის პერიოდში გაპოვნდა ხელშეკრულება შემსრულებელთან და დაიწყო რეაბილიტაციის სამუშაო.